Tilam Shvidobis aoqrebs kronikas 9-ze, axal ambebs gagatsnobt. Vilniusi NATO-s 2023 წლის summits masspinzlobs. Aliansis liderebma Ukrainis წევრობის ბედი უნდა გადაწყვიტონ. Ანუ რამდენად სწრაფი იქნება და რა ფორმით მოხდება Ukrainis NATO-ში გაწევრიანება. Lietuvis prezidentistvis Bukarestis ჩანაწერი წევრობის დაპირებაზე საკმარისი არ არის, ამიტომ აცხადებს, რომ სამომავლოდ მაპის გარეშე Ukrainis NATO-ში გაწევრიანება პოზიტიური სიგნალი იქნება. Თუმცა საკითხი ლიდერებმა ერთობლივად უნდა გადაწყვიტონ. Vilniusis დეკლარაციაში საქართველოს მხარდამჭერ გზავნილებს ელოდება. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი დილიდან ვილნიუსში კოლეგებს შეხვდება. Მოგვიანებით კი ნატოს პარტნიორებთან შეხვედრის ფორმატში მიიღებს მონაწილეობას. Sabolo miza sarmuat ges NATO și sulpa sovani ce Europa. Turomeli mecanismi tiknebe sabolo campiro bebuli mapis gare și tu mapta nertat alma salbat nakle nișolo bagda amasuke druda gare mobe bebi gana piro bebs. Tum sa Ucraina sa Ceheva bune breu e saris casa cu trebuli nișolo biscone datui svarsi ze zdres conjunturis gamo. Da, kedanga om dinare, gerisetiv tuiton declarația și la Isaheba am tuta sarali cnobili. Tum sa amas holodam holoda de vita tucurep, maciori sunt nați pinetis, da, șoetis, ca mustile bistoase. Și un hovel twist, ce NATO el colegă, psuaxe, neptimista obazerum, ce un sabolo, miza, s-ar mua adgens NATO și supasovanice Europa. Tres, moțemul obasetia, rom politicul, gada, scoate lebas, saciro, sore din NATO spridan, da, am gerat burti, sore din NATO sparesa, da, ce un velo dobit, am gada, scoate lebas, race, leba, drăul, mirebas. Mei medi maxim, ce este drăul, ce va da, da, შვიდობის ხაზი ნატოზე გადის. Ასეთია შეფასებები ოფიციალურ თბილისში. Მართველი გუნდის წევრების განცხადებით საქართველოს სურულს, რომ ქვეყანა ნატოს უსაფრთხოების კოლგით იყოს დაფარული, ნატოს მხრიდან ადეკვატური გამოხმაურება სჭირდება. Რუსეთის უკვე რამდენიმე გარემოებებით აგრესიამ და იმ ვითარება, რომელიც დღეს არის რეგიონში, ევროკავშირის თუ ევროპის რეგიონში, გვაჩვენა ერთი რამ. Tu care ai sadme sazvari mșvidobis, e sari NATO sazvari. Amitom, cam ce am hedat, pirda priat, tu sadgadi se mșvidobis hazi. Amitom, la tmona mișolovani aris, promis mistra pe baromeli sa acus cuen halfeps, da, am cuen tvoa și cuen, sa cartul za cartul halfs, is survili ras nișna som, vihot cuen, si severogor tvoa pe nebi, taparuli NATO susaptoibis colgit, mișolovani aris, am ascundes adecvatorii. Გამოხმაურება ნატოს მხრიდან. ნატოს ოფიციალური ანგარიშები და განცხადებები, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით გაკეთებულა, პირდაპირ ადასტურებს, რომ საქართველო ნატოს სტანდარტებთან თავსებადია. საქართველო არის სტრატეგიულ მზადყოფნაში გაწევრიანების გადაწყვეტილებისთვის. მოლოდინი არის, რომ ბუქარესტის სამიტზე თავის დროზე შემუშავებული გზავნილი და მხარდაჭერა კიდევ უფრო გაძლიერდება ვილნიუსის სამიტზე და რაც მთავარია, ნატოს ხრიდან პირდაპირ იქნება გაცხადებული ის ტრაექტორია, რომელიც საქართველოს გაწევრიანებით უნდა დასრულდეს. ღია კარის პოლიტიკა გასაგებია, მაგრამ ჩვენ როცა დავაპირეთ შესვლა, მუდმივად იკედებოდა ეს კარები და ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენი მხრიდან არის მაქსიმუმი გაკეთებული იმისათვის, რომ ნატოს სტანდარტებთან დაახლოებულიყავით მათივე შეფასებებით. Და ახლა გადაწყვეტილებები ბუნებრივი არის ნატოზეც და ევროკავშირზე. Начеба საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას თბილისია გერმანიის ბუნდესტაგის პრეზიდენტი ბერბელ ბასის ოფიციალური ვიზიტი დღეს პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტთან შეხვედრით გაგრძელდება. ბუნდესტაგის პრეზიდენტი საოკუპაციო ხასთანაც ჩავა და გეგმილია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ბრიფინგიც. ოფიციალური თბილისი შეფასებით გერმანიას კვლავ შეუძლია ისტორიული მისიის შესრულება, რაც საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებას გულისხმობს. Nebismer საერთაშორისო ვიზიტს აქვს ორმაგი დათვირთვადა მნიშვნელობა, მაშინ როდესაც ჩვენი ქვეყანა პროაქტიულ პროცესს აჩვენებს ევროინტეგრაციის თვალსაზრისით და არამხოლოდ ჩვენი გუნდის ლიდერების საერთაშორისო ვიზიტები, არამედ საერთაშორისო მთავარი პოლიტიკური აქტორების ვიზიტები არის მოხშირებული ჩვენს ქვეყანაში, რაც არის სარსახად პოზიტიური ნაბიჯი და თითოეულ ესეთ განცხადებაზე, ესეთ შეხვედრაზე მთავარი განცხადება და გზავნილი არის სწორედ საქართველოს დაახლოება ევროპულ სტრუქტურებთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ აი ესეთი აქტიური და ნაყოფიერი დღის წესრიგი მიგვიყვანს ჩვენ საერთო წარმატებამდე.
საქართველოს პარლამენტი თავდაცვის კოდექსს მეორე მოსმენით დღეს განიხილავს. Მართულ გუნდში პროექტის შეფასებისას განმარტავენ, რომ ეს სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი საკითხია და რომ ოპოზიციის ქმედებები კოდექსის მიღებისთვის დამბრკოლებელი ვერ გახდება. Ცნობისთვის წინარი გარეშეს ხდომა, სადაც თავდაცვის კოდექსში შესატანი ცვლილებები უნდა განიხილათ, კორუმის არარსებობის გამო ჩაიშალა. Სესიის გახსნას 11 ხმა დააკლდა. Ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენი ჯარისკაცებისთვის მნიშვნელოვანი კანონმდებლობა მივიღოთ. Ხედავთ, რომ გირჩი ეწინააღმდეგება, მათი დამოკიდებულება ქართული ჯარის მიმართ ცნობილი არის და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ ის, რაც სასარგებლო არის ჩვენი ჯარისკაცებისთვის, ისეთი კანონმდებლობა არ იყოს მიღებული. Ასევე არიან სხვა ოპოზიციური ჯგუფები, რომლებიცაც რაიმე, მე როგორც ვატყობ, რაიმე პრინციპული პოზიცია არ აქვს, უბრალოდ ხალისობენ, როგორც ჩანს, გირჩთან ერთად და ცდილობენ პროცედურების გაწელვას და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს არასერიოზულ დამოკიდებულებას ქართული ჯარის მიმართ. პარლამენტი აგრძელებს მეორე მოსმენით თავდაცვის კოდექსის პაკეტის განხილვას. კოდექსის მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებისთვის. საქართველოს ექნება ნატოსთან თავსებადი გამართული საკანონმდებლო ბაზა თავდაცვის სფეროში და რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ოპოზიციის ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯები, მათი რიტორიკა, მათი ქმედებები ვერ გახდება კოდექსის მიღებისთვის დამბრკოლებელი. Ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი დაგეგმილზე 3 საათით ადრე გაიხსნა და რეისებს ამჯერად უკვე ჩვეულ რეჟიმში იღებს. 4 საათზე, დილის 4 საათზე დორტმუნდისა და ბარსელონას რეისები მოპრინდა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის ირაკლი ქარკაშაძის თქმით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გუნდის ოპერატიული მუშაობის შედეგად შესაძლებელი გახდა აეროპორტის დაგეგმილზე ადრე გახსნა. 07 საათზე და 30 წუთზე ქუთაისიდან სალონიკის მიმართულებით შესრულდა რეისი. აეროპორტის ოპერირების დროებით შეჩერება უხმანალეკმა და გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. აეროპორტის ტერიტორიაზე აქტიურად მუშაობს ექსპერტთა ჯგუფი და ადგილზე სწავლობს შექმნილ ვითარებას. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის და აეროპორტების გაერთიანების გუნდის აქტიურმა მუშაობამ მოგვცა საშუალება იმისა, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი დაუბრუნდეს თავის ჩვეულ რიტმს და აღადგინოს ფუნქციონირება დაგეგმილზე 3 საათით ადრე. შესაბამისად, ყველა რეისი, რომელიც იყო დაგეგმილი, შესრულდება მოფრენაც და გაფრენაც მოხდება ქუთაისის აეროპორტიდან. ჩვენ რჩებით ადგილზე იმისთვის, რომ დღის შუქსეც და დღის მანძილზე შევისწავლოთ ის რეალური ზიანი, რომელიც აღნიშნულ ძლიერმა ნალექმა მოაყენა და აღმოვხვათ ის პრობლემები, რომელიც გამოიწვია და შესაბამისად მივიღოთ ყველა ზომა და პრევენციული ღონისძიება გავატაროთ იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევა აღაფრთხილოს აეროპორტში და შესაბამისად მსგავსი ოპერებასთან დაკავშირებული პრობლემები აღარ წარმოქმნას. Stichian problemele შექმნა ბათუმშიც, ძლიერმა ქარმა და წვიმამ დააზიანა ხეები და მცენარეები, მუნიციპალური ავტობუსის გაჩერებები, ელექტროსადენები, ელექტროგადამცემი ბოძები. უხინალეკვის შედეგად დაიტბორა რამდენიმე ქუჩა, ძლიერი წვიმის გამო ადით და მდინარეები, რამდენიმე ადგილას გამითარდა მეზროული პროცესები. საგანგებო რეჟიმში მუშაობენ მერიის სამსახურები, ქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. დაგლიჯა ყველაფერი, მიუხედავად იმისა, ბაღის წინარის იყო ბავშვი მოსული მაშინასთან ბედზე გადაგვირჩა. ზარალი ძალიან მეტია ჩვენთვის. საგანგებოში, პოლიციაში დავრეკეთ, პატრულში დავრეკეთ, პატრული პაჟარნი, პირველი პაჟარნი მოვიდა პირველი. ეზოში ვიდექით ამანქნის პატრონი კაკრა შეასტრა სახლში. უხვინალეკის შედეგად ქალაქის სხვადასხვა უბანზე გარკვეული ტიპის შეფერხებები შეიქმნა. ადიდებული მდინარე გადმოვიდა კალაპოტიდან და გზისავალი ნაწილი დატბორა. მოცემული მომენტისათვის მდგომარეობა სტაბილურია. საავტომობილო მიმოსვლა, როგორც მუნიციპალური ტრანსპორტისათვის, ასევე მსუბუქი ავტომობილებისათვის შეუფერხებლად არის შესაძლებელი. Სხვა თემები. განათლების მინისტრმა ინტეგრირებული პროფესიული პროგრამების პირველ კურსდამთავრებულებს დიპლომები გადასცა. გიორგი ამილახვარმა მერმისის, იკაროსის, გლდანის პროფესიული კოლეჯის, ინფორმაციული ტექნოლოგიების აკადემიისა და მოდუსის კურსდამთავრებულ ახალგაზრდებს სწავლის დასრულება მიულოცა. წარმატებები უსურვა. აღინიშნა, რომ პროფესიული განათლების სისტემას 2023 წელს პირველად ყავს ინტეგრირებული პროგრამების კურსდამთავრებულები.
გამოსაშვებ საღამოზე. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა არამხოლოდ პროფესიულ განათლებაში, არამედ ზოგადად განათლების სექტორში, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი მომავალი თაობებისთვის ერთის მხრივ საშუალო განათლებას სრულად და მეორეს მხრივ პროფესიის დაუფლებას და ესეც იმპირობით, რომ თავისუფლად მათ არჩევანი აქვთ შემდგომ გააგრძელონ მომავალი განათლება. Ეს არის პროგრამა, რომელიც მათ ერთდროულად აძლევს პროფესიას და საშუალო განათლების ატესტატთან გათანაბრებულ დიპლომს და ვფიქრობ, რომ ეს ბავშვები იქნებიან ბაზარზე ძალიან კონკურენტუნარიანები, ამავდროულად მათ აქვთ შესაძლებლობა სწავლა განაგრძონ უმაღლესი განათლების საფუძველზე. Ძალიან საინტერესო დღე გამოვიდა, უმაღლესი მასწავლებელთა განათლების სამინისტროსა და განათლების მინისტრს, ასეთი კარგი და დასამახსოვრებელი დღესთვის. Ჩვენ ვიყავით ის პირველი ნაკადი, რომელიც ამ გამოწვევებს უპასუხა და ჰქონდა ესეთი graduation-ი. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლიტერატურულ კონკურსში ლითაიგერი 2023 საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტის 8-ზე მეტი სტუდენტი მონაწილეობდა. Მათ ორი თვის განმავლობაში 10 ქართველი მწერლის ნაწარმოებები წაიკითხეს და საკონკურსოდ შექმნილ ტესტებს უპასუხეს. სამაგამარჯვებულმა სტუდენტმა სულაკაურის გამომცემლობის მიერ დაწესებული პრიზები მიიღო. მონაწილეები ორი თვის განმავლობაში ეცნობოდნენ ქართული თანამედროვე მწერლების შემოქმედებას და შესაბამისად წერდნენ თითოეულ ციკლთან მიმართებით შედგენილ ტესტს. Რა თქმა უნდა, მისასალმებელია მსგავსი პროექტების ჩატარება, რადგან ასეთი ტიპის პროექტები ხელ შეუწყობს სტუდენტებში ქართული მწერლების პოპულარიზაციას. პროექტი გვაძლევს შესაძლებლობას გავიცნოთ თანამედროვე ქართული მწერლები, საინტერესო კუთხით შევხედოთ მათ ნაწარმოებებს და დროის ფასსაც ვისწავლით, იმიტომ რომ პირადად მე ტაბლოზე გამოსახული 2-3 წუთის Azor Erkomaishvili-ის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დარბაზში გალობის უნივერსიტეტის კონცერტი გაიმართა. ღონისძიების დაწყებამდე ადმინისტრაციამ საავტორიზაციო დოკუმენტაციის მოსამზადებლად გაწეული საქმიანობისთვის უნივერსიტეტის წარმომადგენლები დააჯილდოვა სტუდენტებმა. ფოლკლორის ცენტრის სცენაზე სალოცავი ხელოვნების საკუთარი ნამუშევრები წარადგინეს. Პირველად ჩვენი კურსდამთავრებულები და მამა დავითის მგალობელთა გუნდი ერთობლივად ერთად ეზიარენ სცენის საიდუმლოებას. უმნიშვნელოვანესია ასევე და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს სახელმწიფოს პირადად პრემიერ-მინისტრს იმისათვის, რომ მალე გალობის უნივერსიტეტს შენობა ექნებათ და ეს იქნება ქართული ტრადიციული მუსიკის კერა. Საოცარი კონცერტი ჩაატარეს გიორგი მთაწმინდელის სახელობის უკვე კურსდამთავრებულებმა, რაც დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა გიორგი მთაწმინდელის გალობის უმაღლესი სასწავლებელი ღირსეულად აგრძელებს უკვე მაღალი სტატუსით და უფრო და უფრო დიდი წარმატებებისთვის ემზადება ეს უნივერსიტეტი. Იმედის ფეისბუქის გვერდზე პოსტების გამოქვეყნების შეზღუდვა მოიხსნა, თუმცა მიზეზი ამდრომდე დაუდგენელია. Იმედის ფეისბუქის გვერდზე ადმინისტრატორებს პოსტის გამოქვეყნების ფუნქცია 3 ივლისიდან ჰქონდათ შეზღუდული. Ერთი კვირის შემდეგაც იმედს ამდრომდე კომპანია მეტასგან არ მიუღია პასუხი, თუ რამ გამოიწვია გვერდის მუშაობის შეფერხება. Телекомпания იმედმა მეტას გარდა მიმართა ყველა შესაბამის საგამოძიებო უწყება საქართველოში, რადგან ეს არ არის телекомпаნიის ონლაინ რესურსებზე კიბერთავდასხმის პირველი შემთხვევა. Kronika 9-ზე ამით დასრულდა, ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10-ზე ეთერს განაგზობს იმედის დილა.